პირველი დაბკოლება გავიარეთ, მაგრამ გზაში სულ ახალი ბარიერები ხვდება. თუმცა იმედია, ჩვენ მისია შევასრულოთ რუსოს ხეობის ბოლოში მაინც გავოთ. რუსოს ხეობა სამხედრო გზიდან, კობიდან კავკასიონის მთავარი ქედის მიმართულებით შედის. სწორედ ამ ხეობის დასავლეთ ქედზე გადის სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის დე-ფაქტო საზღვარი. რუსოს ხეობის სოფლები დაცლილია. მთელი წლის განმავლობაში იქ მხოლოდ ქართველი მესაზღვრეები ცხოვრობენ. გვინდა შევიდეთ, რა შეიძლება ღრმავთ. ოსეთი. აი ამის კითხვა რა შეიძლება. ამ შლაგბაუმის იქით პარგუშობენ, თუმცა აქედან კიდევ დაახლოებით 10 კილომეტრი რუსოს ხეობა ჩვენს მიერ კონტროლირებადი ტერიტორია. აი ამ ქედზე კი სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო საზღვარი გადის, რომელსაც აქედან დაწყებული რაჭამდე ბოლომდე გავივლით. რუსოს ხეობა 25 კილომეტრია და ის ძირითადად ეროვნებით 20 მოსახლეობით იყო დასახლებული. 90-იანებში ხეობის 11-ვე სოფელი დაიცალა. დღეს მათ ადგილას ნასახლარებია. თუმცა ზაფხულობით აქ საძოვრებზე პიროთხვი ათობით ადამიანს ამოხალს. გამარჯობა. სანდროა ჩემი სახელი. ასე ამონ. ბეჟანცი კლაური თბილისის გარეუბნიდან არის. რუსოს ხეობაში ხუდაყველის დასამზადებლად არის. ეს მარილია ეწყალია, ხო? ის ოცი ოჯახის მიერ მიტოვებულ სახლში ცხოვრობს. საზღვარი აი ქედეგაც აი. ეს რუსეთთან. ეგ რუსეთთან არის, ქუნელებო ქუნაშოგაც. ხო, ეგ რუსეთთან და. აქეთ ხო სამხრეთ ოსეთთან დე-ფაქტო საზღვარი გადის. ხინვალი ხო ესე გადაგადა იქით. ესო გადახვალ თუ არა? ლენგორი. ლენგორს ეძახდნენ ადრე. ახალგორი ხო და არ ქვეს ახლა. არის საშმოთ. და რამე შეწუხება არ ხდება ხოლმე? მე ჯერებდი განაჩვენი. დაცულად ხართ მოკლედ. ეტავის რა უნდა ჩვენ? არ ჩვენს. რუსოს ხეობიდან გზას დე-ფაქტო საზღვრის გასწვრივ მიყვებით. შემდეგი გაჩერება სოფელი ქვემომლეთაა. აქ ქედზე ლომისას ეკლესია, რომელზეც ათობით მომლოცველთან ერთად ავდივართ. იქით აქ ესე დე-ფაქტო საზღვარი რო გადის, ანუ აი ესე ლომისაზე რო ავალთ ეხლა, ხო? მაგის იქით ოკუპირებული ტერიტორია იწყება. არ ვიცოდით? სიმაღლიდან კარგად ჩანს გუდაური და ის თუ რამდენად ახლოს არის ეს კურორტი ოკუპირებულ ტერიტორიასთან. რუკის მიხედვით ლომისას ეკლესია ზუსტად დე-ფაქტო საზღვარზეა. ასე რომ ამ ქედზე ასულებმა ჩვენ ოკუპირებული ტერიტორია უნდა დავინახოთ. ლომისიდან სოფელი პავლიანი და მის ცენტრში ახლადაშენებული რუსული სამხედრო ბაზა მოჩანს. ეკლესია ქედის აღმოსავლეთ კალთაზეა. ტერიტორიას რუსი სამხედროები აკონტროლებენ. პრობლემა როგორც ეგეთ პრობლემა არ არის არანაირი. არც ის რომ ამოდიან აქ მომხრეები, ეგეც პრობლემა არ იქნება პრობლემა მაგაზე. პირიქით, აი რომ ამოდიან, ხალხს თუ დაინახავენ, აი ცდილობენ რომ რაღაც იარაღი არ გამოაჩნენ, რომ ხალხში რაღაც აგრესია არ გამოიწვიოს. ერთ კითხვა მაქვს. მოსახლეობა იქიდან თუ ამოსულა? კი, ამოდიან ლომისობას, ამოდიან ხოლმე. ისე საზღვარია და არ შეიძლება ამოსვლა. დე-ფაქტო საზღვრის კვალდაკვალ მთიულეთს ტოვებთ და დუშეთის რაიონში გადავდივართ. კრემისხევი დუშეთიდან 18 კილომეტრშია. სოფელს დე-ფაქტო საზღვარი ქედზე მიჰყევს. ერთი წლის წინ რუსმა სამხედროებმა დე-ფაქტო საზღვრის სიახლოვეს სათიბად გასული 14 გრემისხეველი დააპატიმრეს. სამი თვის წინ კი ტყეში მანქანით გასული 4 გლეხი ნაღმზე აფეთქდა. მათ შორის იყო ბადრი ბუზალაძე. დიდიოდით ასე პაკრისკა შედა აფეთქდა და იმე იყო სხვა და ხო რა თქმა უნდა. ო, აფეთქდა მაშკაც. დადი ხარ იქეთ კიდევ? არა, სადა დავდივართ არა კაცო. იქ ვიღაცაა კაცო, აღარაკდა არ დადეს. კრემისხევი დე-ფაქტო საზღვრიდან 2 კილომეტრშია. მეზობელ სოფელ ქარკუშაანსკი ოკუპირებული ტერიტორიიდან მეტრები აშორებს. სოფელი თითქმის დაცრილია. აი დაბლეთა ტყიდან რო ახვიდე მაღლა რა, უკვე გადაკვეთილი გაქვს საზღვარი. უკვე გადასული ხარ დე-ფაქტო საზღვარში? კი, კი, კი. აგერო რა არის 500 მეტრამდე ხო არა?
ადგილობრივ ოთარ კარკუშაძეს დე-ფაქტო საზღვრამდე მიუყვებით. ანუ ბატონო თარ, სად იწყება რეალურად ოკუპირებული ტერიტორია? აი ქიდან. აი ეს გზა, ამის ზევით ამაგათია. Всё. ანუ მე ხო უკვე ოკუპირებული ტერიტორია. კი, კი, უკვე всё. არავინ არ მოვა. არავინ არ მოვა. გავალდე. დე-ფაქტო საზღვარს კვეთს და დაბურული ტყიდან მდელოზე გავდივართ. რუსი მესაზღვრეებისთვის ჩვენი ადგილმდებარეობა ადვილის შესამჩნევია. ბატონო თორ საქშირად საქონელი გამოყავს, თუმცა ეს ახალგორის რაიონი, ანუ ცხინვალის მიერ კონტროლირებადი ტერიტორია. აიქ სოფელი ნაგომევიც კი ჩანს. თუმცა მე მგონი აქ დიდი ხანი გაჩერება აღერს, რადგან რუსული პატრულის შეხვედრის შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად დაგვაპატიმრებენ. დუშეთის რაიონში დე-ფაქტო საზღვარი მთის ქედს ემთხვევა. მეზობელში და ქარჩიკი გამყოფი ხაზი დაბლობზე გადის და მისი გეოგრაფია მოზაიკურად რთულია. რუსი მესაზღვრეები დე-ფაქტო საზღვარს ყოფილი ავტონომიური ოლქის რუკის მიხედვით ავლებენ. შიდა ქარჩი პირველში სოფელ ზადიანკარს ჩამოდივართ, რომლის მდელოებსაც დე-ფაქტო საზღვარი აი ეს ზოლად მისდევს. გამარჯობა ბატონო. სანდრო ვარ მე. ჩარიკო. სასიამოვნოა. აი ხანა რა სამწვანია ჩვენი არა. აი ეს ორი კაცი რო თიბავს იქ. ისენ იმათია კაცო. აი აქ რა სმეცი. ის იმათი. ბოტოსა. დელოს დე-ფაქტო საზღვარი აშკარად ეთყობა. კვითელი ანუ ხორბლის ნათესები ცხინვალის კონტროლირებად ტერიტორიაზეა. მწვანე კი ზადიანკარის მდელოებია. ქართველი გლეხები დე-ფაქტო საზღვრის პირამიდის დამუშავებას ამ რუსული სამხედრო ბაზის შიშით ვერბედავენ. დაუმუშავებელ მიწაზე ყვავილი და ბალახი იზრდება, რომელიც თივად თუ გამოდგება. აი ახლა იქითა ყანამა. აი, როგორ გავჩივარი? დამიშვი, არ დამიშვიარ, მაგალ გედასო. იქითა მხარეს არის? არა, ჩვენ მხარეზია, მაგრამ. მაინც, მანში გვეშინია. და ესე რა პატრული დადის ხოლმე? იმათ სამხედრო კოსო. რა პატრული? დადიან? ხო, ძაღლი ყავთ, აი. აუ, სად გიექცები? მიწის დაგიჭირე. ვა, მო. დე-ფაქტო საზღვარს ძროხა არსნობს. თამაზ რადიშვილი ოკუპირებულ ტერიტორიაზე პირუტყვის გამოსაყვანად გადავიდა. ცხინვალის საპატიმროდან ის ორი კვირის წინ დაბრუნდა. არ გაიქცე თუ ჰაერში ის ზონა. ერთხელ ის ზონას აერ. მე წავიყვანე ცხინვალში. შაბათს დამიჭირეს და ხუთშაბათს ამოვიდე. აი მაგები ეხლა იმის დევი თავან მიდიარ მაგათ. კიდე უნდა დამიჭირონა. ძროხას ცხინვალისკენ ალბათ აღარ გარეკავს, თუმცა ზადიანკარიდან თბილისისკენ მიმავალ გზაზეც ფრთხილად უნდა იყოს. ეგ სოფელი ზადიანკარი მოჩანს. რუკის მიხედვით ადმინისტრაციული საზღვარი დელოების გავლით აი აქამდე საქართველოს მთავარ ავტობანამდე მოდის. რაკოდ მართლა აქ თუ იწყება ოკუპირებული ტერიტორია? ავტობანიდან გადასულებს მიწაზე მომუშავე ხალხი ხვდება. გამარჯობა. გამარჯობა. ცხინვალის კონტროლირება ტერიტორიაზე ვარ თუ თბილისის კონტროლირება ტერიტორიაზე? თბილისის კონტროლირება. ჩვენია. თინათინ და უშანგი პავლიაშვილები ავტობანის მეორე მხარეს, სოფელ ჩობალაურში ცხოვრობენ. შვილიშვილის თანხლებით მიწას სრულ სიმშვიდეში ამუშავებენ. თუმცა ზუსტად იციან სადამდე შეუძლიათ მისვლა. აი წითელი მანქანა რო დგას. აი აი ხო დაბლა აი. იმის ქემოდან გადის პატარა ისა. დინარეს აი ტორტალას ვეძახით. აი იმის გაღმა არის მაგათი დანარჩენი ჩვენი არის. დე-ფაქტო საზღვარი ამ სარწყავ არხზე გადის. აქედან მაგისტრალამდე მაქსიმუმ 400 მეტრია. დე-ფაქტო საზღვარზე შემდეგი ქართული დასახლება ხურვალეთია. ეს სოფელი ეგრეთ წოდებულ სასაზღვრო ჯიბეშია. ოკუპირებული ტერიტორია მას სამი მხრიდან ერტყმის. ხურვალეთის აღმოსავლეთ გორაკზე რამდენიმე რუსული სათვალთვალოა. ქართული პოლიციის და რუსი მესაზღვრეების კიდევ ერთი საგუშაგოა სოფლის ბოლოში. დასავლეთით კი ბლოკპოსტები ბაღებშია განლაგებული. აბა, ვერა. ეს ჩიმკენ. ნუ გეშინიანი ფორმა არ გაცვი არაფერი, არაფერს არ გაიგებენ. ხო, მაგრამ კამერა უჭიროს. კი, ახლა ხედავ მე პოსტს. ხედავ, ხო, აი ეგ არის. ეს სად გაგა? თინათინ ხუროშვილის სახლიდან რუსული საგუშაგო სულ რამდენიმე მეტრშია. საბურავებით და ქვიშის სტომრებით აწყობილ ბლოკპოსტზე რუსული პატრული ყოველდღიურად მიდის.
გეშინიან, მაგრამ რა უყო. მე ამის მეტი სახლი არ მაქვს სასაც წავი. ან ვინ იყიდის ჩემ გასამართზე? ასაც წავიდე. მარტო ცხოვრობთ? არა, შვილო, შვილი მყავს რძალი და ორი პატარა შვილი შვილი. და ესე დარბიან იქთამაშობენ? ბახში ვარ ცულა, ბავშვებიცა მეცა. მა თესამთ რამე თოხნედი ცუაკა ბახში ვარ. დეფაქტო საზღვრის მეორე მხარეს დარჩა ფიროზ ვანიევის სახლი. ეს ხურვალეთში ერთადერთი ოჯახია, რომელიც საკუთარ სახლში ვერ შედის. იქ დაიბადა ბატონო ფიროზ. ერთა მამაჩები, მაინი მამა იმე 300 წელიწადი გაკავწორო. და ბოლოს როდის იყავით სახლში? ბოლოსაც წამოვით ეგარი. 4 წელიწადი შესრულდა. ვერც ერთხელ ვერ შეხვედი. აბა როგორ შეხვედი? ფიროზ ვანიევის სახლი იურიდიულად სოფელ ხურვალეთს ეკუთვნის, მაგრამ ფაქტობრივად ცხინვალის მიერ კონტროლირება წინაგარის ტერიტორიაზეა. უკვე 4 წელია ფიროზ ვანიევის შვილთან, რძალსა და შვილიშვილებთან ერთად გორში, საბავშვო ბაღის შენობაში ცხოვრობს. მე ყველაზე უფრო ამანდა, ანუ ბაღის ტერიტორიაზე ცხოვრობ, მაგრამ ბავშვები ბაღში ვერ დაკვირდება. ვერ დაკვავს იმის გამო, რომ ფული მოგთხოვეს, გითხრეს, რომ 40 ლარი გადასახადი და ვანიევებს დევნილის სტატუსი და შეღავათები არ აქვთ. პარლამენტის გადაწყვეტილებით დევნილად მხოლოდ იმ პირებს ცნობენ, ვინც იძულებით სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის ან აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიები დატოვეს. შიგნით არის, ასე იგი, კონტროლირებადია სამხრეთ ოსეთის მიერ ძალოვანი სტრუქტურების მიერ. მაგრამ იურიდიულად არის? იურიდიულად, რახან გორის რაიონი ვართ, ასე იგი, მხოლოდ და მხოლოდ ამის გამო არ გვანიჭებენ სტატუსს. და არანაირი დახმარება აგე უკვე 4 წელია, სამი პატარა მცირეწლოვანი ბავშვი ყავს ოჯახში და ყველაფერში შეფერხებული. დანიშნულების შემდეგი პუნქტი ზარდიანტკარია. რუკის მიხედვით გაუგებარია დეფაქტო საზღვრის რომელ მხარეს მდებარეობს ეს სოფელი. ბოლო 4 წელი ზარდიანტკარს არც თბილისი და არც ცხინვალი აკონტროლებდა. სულორი დღისი სოფელ ზარდიანტკარის შესასვლელში იდგა ქართული ბლოკპოსტი, ასე რომ სოფლის შიგნით მოსახლეობის უსაფრთხოების გარანტიას ვერავინ აძლევდა. ახლა ჩვენმა ბლოკპოსტმა სოფლის ბოლოს გადაეცია და მოსახლეობა ცარიელ სახლებს უბრუნდება. ზარდიანტკარში რამდენიმე სახლი ნახანძრალია. სხვებს კი 4-წლიანმა სიცარიელემ დაატყო კვალი. მოვლელია როგორც სოფლის ბაღები, ისე ინფრასტრუქტურა. ზარდიანტკარში გზასაც კი ეტყობა, რომ აქ მანქანას წლები არ გაუვლია. სოფელში რამდენიმე სახლი დამწვარია, უმრავლესობას კი ძარცვის კვალი ეტყობა. ამ სახლში იატაკი ამომწვარი. ძარცვის კვალის დასაფარავად შენობას ცეცხლი წაუკიდეს. ხანძარი სოფელში დარჩენილმა ეროვნებით ოსმა მოსახლეობამ ჩააგდო. შემოხორცებულები. ზოგი ახალგაზრდები იყო. ჟენია ბოლათაშვილმა ბოლო 4 წელი სახლში მარტო გაატარა. 2008 წლის კონფლიქტის დროს ზარდიანტკარი თითქმის ყველა ახალგაზრდამ დატოვა. სოფლის ერთ ბოლოში რუსული სამხედრო ბაზა, მეორე ბოლოში კი ქართული საგუშაგო იდგა. თუმცა სოფელს არც ერთი მათგანი არ აკონტროლებდა. აბა ამ ხელა ხალი და საწასულიყაით აბა ბებერი ადამიანი თანაც როტასულიყაი შულო აი ცოტა რაღაცა ვიჯერ ხო დაინახე რა ცხოვრება გოგდა სულ აღარაფერს დაგვიყენებდნენ სახში და მარა მექნაბა დაკეთოთ არ გუშენ ზეით ხო რუსული პასპორტი რო არა გაქვს ვინ გაგიშვებს აბა ანცხინვალისკენ ან ორჯონიგისკენ ხამპურიც არა ქონდა რო პური გამოგვეტანა მერეთიდან არ გვატარებდნენ გზაზე პენსიაზე რომ მივდიოდით გავეპარებოდით ბაღებში, ბაღიდან ჩავიდოდით, ისე ავიღებდით იმ ხელათოლში. ხან ბაღებში მოვიპარებოდით, ისე მოვდიოდით. აი ეგრე ვიყავ გაჭირებაში. ოთხსარდიანტკარელს სახლები დამწვარი დახვდა. Thank you.
2008 წლის ომის კვალი ერთნეც ალბათ ყველაზე მეტად ეთხობა. ამ სოფელში თითქმის ყველა სახლი ბოლომდეა დამწვარი. მოსახლეობის უმრავლესობა მათთვის სპეციალურად აშენებულ პატარა კოტეჯებში ცხოვრობს. ეგნეთი გორი ცხინვალის გზაზე ბოლო ქართული სოფელია. ცხინვალი ეგნეთიდან კარგად მოჩანს. ის აქედან სულ რამდენიმე კილომეტრშია. შიდა კარტი ჩვენს მიერ მონახულებული ბოლო წერტილი სოფელი დვანი იქნება, სადაც ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიას ერთად შევდივართ, რომელიც დე-ფაქტო საზღვარს ყოველდღიურად აკვირდება. მისიის შეუიარაღებელი მონიტორები აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებული რესპუბლიკების დე-ფაქტო საზღვრებს 2008 წლიდან აკვირდებიან. კი, ხედავ და რა არის ეს? ეს რუსეთის ფედერაციის სასაზღვრო სადამკვირვებლო ობიექტია. რუსეთისა და საქართველოს მიერ 6 პუნქტიანი ხელშეკრულების შესრულების მონიტორინგი მისიის მთავარი მიზანია. ევროპელები საქართველო მოიწვია. ცხინვალი და სოხუმი მათ ოკუპირებულ ტერიტორიებზე არუშვებს. მისია დე-ფაქტო საზღვარს მხოლოდ თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორიიდან აკვირდება. აქ დროებითი გამყოფი ზოლი აი ამ ბუჩქებს მიყვება, მერეხეებია და უხვევს მარცხნივ. შემდეგ კი გზის იქით ამხარეს მიყვება. ეს გამყოფი ზოლი საკმაოდ რთულია. კი, ნამდვილად რთულია, მეც კი ვერ გეუბნები ზუსტად სად გადის გამყოფი ზოლი. ის უხილავია. რუსული საგუშაგო ამ სოფელს თავს დაყურებს, ზუსტად ამ წამს ერთ-ერთი მესაზღვრე ჩვენ ბინოკლით გვაკვირდება. რუსი სამხედროების შიშით დვანში 4 სახლი მიტოვებულია. ისინი დე-ფაქტო საზღვრის პირას დგას. ტერმინიონი ხო მიდიოდა. აკაკი ყორაშვილი სახლში მხოლოდ დღის განმავლობაში მიდის, როდესაც მიმდებარე ტერიტორიაზე ქართული პოლიცია პატრულირებს. დაცულობის შეგრძნებას მავთულ ხარტიც მატებს. ის რუსმა მესაზღვრეებმა 2 თვის წინ. ეხლა აღარ გვეშინია, ვერც გადავალ, ვერც გადმოვლე. მავთულ ხარტის გაბმამდე რუსმა სამხედროებმა 2ჯერ საკუთარი სახლის ჭიშკართან დააპატიმრეს. აი ზედემ ადგილას დამიჭირეს მე. აგერა ხო, აი ეს ჩემი ტერიტორია. 12 დღე ვიჯექი. ცხინვალში. ურს მაჭმენდნენ არამცემეს. მართალი კაცი ვარ და ბებერი კაცი ხარო და მაგულებს არ უცხენებ. აი ეს დამიწვის. არა ვარ ხო, იმიტომ აბა რა გავაკეთო აქ? რისთვის მოვიდე? აბა მარტო კედლებს უცხირო. ისე ამოვდივარ ხომ ხანდიხარ, ჩავდივარ ხომ. მიწასაც არ ამუშავებ და ამას აბა გვეშინია. გვეშინა რომ გესროლო რამეა. უკვე 4 წელია დე-ფაქტო საზღვრის მოშორებით. ევროკავშირის და გაეროს დაფინანსებით აშენებულ კოტეჯში ცხოვრობს. შიდა ქართლიდან დე-ფაქტო საზღვარი იმერეთში გადადის. აქ სოფელი პერევი ცხინვალის კონტროლის ქვეშ მყოფ ორ სოფელს, ქარძმანს და სინაგურს ესაზღვრება. რაღაც საჩქერის ავტოსადგურში ვარ. აქვე არის ბაზარი. პროდუქტები საწუთად აქ კვირაში სამჯერ ხალხი ქარძმანიდან და სინაგურიდან ჩამოდის სოფლებიდან, რომლებიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე დარჩა. დავხვდება ვინმე თუ არის დღეს იქიდან. საჩქერიდან სინაგურამდე და ქარძმანამდე დაახლოებით 25 კილომეტრი. ცხინვალამდე კი ამ სოფლებს 70 კილომეტრი აშორებს. საკეთებზე მოსახლეობა უმეტესად საჩქერეში დადის. ქარძმანი ძირითადად ქართველებით არის დასახლებული. ოჯახის წევრებს ერთმანეთის სანახავად დე-ფაქტო საზღვრის გადაკვეთა უწევთ. ჩვენებაზე უნდა გავდიოდეთ, გამოდიოდეთ. რო ჩვენებაზე, ჩემ ყანაში, ჩემ სახლში, ჩემი შვილიც მოვა, მე რომ მოუკვდე, იქით უნდა დამარხონ და ვერ გამარცხილებენ შვილები. პერევს და ქარძმანს ეს საგუშაგო ხობს, რომელსაც რუსი მესაზღვრეები აკონტროლებენ. ბლოკპოსტის გავლა მხოლოდ ცხინვალის მიერ გაცემული პასპორტით შეიძლება.
ადმინისტრაციული საზღვარი თვითონ პერევს აწორებს. ეხლა საჩხერის რაიონში ვარ, მაგრამ მდინარე ღებურას გადაკვეთისთანავე ჯავის რაიონში, ანუ რუკის მიხედვით სამხრეთოსეთ ის დე-ფაქტო ტერიტორიაზე ვარ. თუმცა ცხინვალი ამ ტერიტორიას არ აკონტროლებს, ასე რომ ჩვენთვის აქ ყოფნა წესით უსაფრთხო უნდა იყოს. ღებურას აღმოსავლეთით 4 ოჯახი ცხოვრობს. მათ შორის არის ანჯოხაძეები. რეალურად, ანუ დე-ფაქტო ასე ვთქვათ, ვინ აკონტროლებს ამ ტერიტორიას? ახლა აკონტროლებს როგორ ახლა? აქეთ გამოსვლით ვერ გამოდიან. ვინ? პოლიცია. პოლიცია არ გამოდის. ჩვენები. ხო, არ გამოდის რა და. ფაქტურად არც ისინი არ ჩამოდიან. ისინი გვიკერძოებენ. ხო. ჩვენ ტერიტორიაზე ხარო. ტყეში, აი, საყოლებელი დადის ჩემი ტყეში და მაგას რუსი აკონტროლებს. ძალაუნებურად ყველანაირად ვეცადე რომ უნეემეღო საბუთი იმისათვის რომ არ დამიჭირო რომ გავიდე ტყეში. ოსური პასპორტი გაქვს? კი, გამიკეთეს. ყოველდღიურად რუსული საგუშაგოს გავლა უხდებათ სკოლის მოსწავლეებსაც. ოკუპირებული ქარზმანიდან პერევის საშუალო სკოლაში 9 ბავშვი დადის. შემდეგი რეგიონი რაჭა. ონიდან სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქისკენ 2 გზა მიდის. ირიდან კვაისას და შოვიდან მამისონის მიმართულებით. სოფელ ირში საბჭოთა დროს ბარიტის მოპოვება და გადამუშავება ხდებოდა. დღეს საწარმო დახურულია. ამ სოფლიდან ცხინვალის გავლით თბილისში მოხვედრა 3 საათში იყო შესაძლებელი. რა ჩამომგვეულია ამ მიწის რომ დაშალა. და იქითკენ მერე რომ ერთ მომენტში კომპლექსი და ომი არ მოქსროდეს. თავად ოსმა ჩამგვრეს რომ არ მისულიყო ერთმანეთთან. გზა აღარ არსებობს ახლა, რომლებიც დამგვეულია იქით, მაშინა ვეღარ გავა. აფეთქებულია. სასეთყობა რომ ის წლები არ შეკეთებულა და ავტომობილიც აქ იშვიათობაა. ადამიანის ერთადერთი ნახელავი ძის განაპირა სამოყრელი კაბელია. სოფლიდან კილომეტრ ნახევარში გზა ჩახერგილი ხვდება. როგორც ვთქვით, აქედან კიდევ რამდენიმე კილომეტრში გზა საერთოდ აფეთქებულია. ირიდან ცხინვალში მანქანით გადასვლა შეუძლებელია. ჩვენი მოგზაურობის ბოლო დანიშნულების პუნქტი მამისონის უღელტეხილია, რომელზეც საქართველო-რუსეთის სახელმწიფო საზღვარი გადის. საბჭოთა დროს რაჭის ეს დაუსახლებელი მაღალმთიანი სასაზღვრო ზოლი ჯავის რაიონს, ანუ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქს მიაკუთვნეს. როგორც მარცუტის დასაწყისში თრუსოს ხეობაში, ასევე რაჭაში ბევრი დაბრკოლება ხდება, მაგრამ რა თქმა უნდა მათ გადავლახავთ. ამ პატარა მდინარის გადაკვეთისთანავე ჩვენ ჯავის რაიონში, ანუ სამხრეთ ოსეთის ყოფილი ავტონომიური ოლქის ტერიტორიაზე ხდებით. პირველი რაც ხდება ძროხა. შემდეგი ამერიკელი დიპლომატები არიან და ტურისტები შიდა ქართლიდან. აი ეს ექსკურსიაზე ხარ თამასული? შიდა ქართლიდან ვარ. ვარა მაგარი. კარგი, ძალიან კარგი. აბა, ნახვაქ. ტურისტების გარდა ადგილობრივებს ხვდებით. თენგიზ ბიჭიაშვილი უახლოესი სოფლიდან გლოლადან არის. გლოლელები ტერიტორიას პირუტყვის საბალახოთ მიწის დასამუშავებლად და მეფუტკრეობისთვის იყენებენ. კომუნისტებმა მიაკუთვნეს ჯავის რაიონს ეს ადგილი, იმიტომ რომ იქ პატარა სოფელია ზემოთ ღურშევი ეწოდება, იქ 12 გლეხი ცხოვრობდა. ერთი გვარი საიყვენს უკვე აირალოვები და აგერ რაღაცა 25 წლის წინათ გადაასახლდნენ ისევე შილოკავკასიაში დასახლდნენ ეგენ. ამოდენა ქედი ყოვდა, ამოდენა რა ვიცი, მანძილია ჩვენიდან იქამდე. საჯავა და საჩვენ, მაგრამ რატომღაც ეგრე იყო. გურშევი დღესდღეობით დასახლარია. იგლეხები სოფელ გლოლიდან მხოლოდ სეზონურად მიწის დასამუშავებლად ადიან. თუმცა ჩვენთვის ჟურნალისტებისთვის გურშევის ტერიტორია დახურულია. ქართველი მესაზღვრეები გადაღების საშუალებას არ გვაძლევენ. ჩვენ გურშევის ხიდთან გვაჩერებენ. 2009 წლამდე ამ რკინის ხიდის დასვლით 19 საუკუნის ქვის ნაგებობა იდგა. ხიდი საქართველოს მთავრობის ბრძანებით ააგეს. იმ პერიოდში რუსმა მესაზღვრეებმა კავკასიონის ქედზე არსებული მეტეო სადგური დაიკავეს, რომელსაც მანამდე ჩვენ ვაკონტროლებდით. ხიდის აფეთქებას რუსი სამხედროების რაჭაში შემოსვლის საშიშროებას უკავშირებენ. რუსები საზღვარზე დარჩნენ.
ამისიკით მესაზღვრეები არ გუშვებენ, თუმცა დაზუსტებით ვიცი, რომ მამისონის უღელტეხილამდე ტერიტორიას ჩვენ ვაკონტროლებთ. ჩვენივე კონტროლის ქვეშ არის ეგრეთ წოდებული ბუშევის ტერიტორია, რომელიც ადმინისტრაციული საზღვრიდან გამომდინარე ჯავის რაიონია. მე მგონი ამ რუკის დაკეცვის დროც მოვიდა, დეფაქტო საზღვარი შემოვლილია.